დღეს თვითმართველობის კოდექსის პროექტს გორში გაიცნენ. რეფორმის შედეგად გორში თვითმართველი ქალაქის სტატუსი მიენიჭება, ანუ ქალაქს ეყოლება მერი და გამგებელი და ექნება საკუთარი ბიუჯეტი, რომელიც მთლიანად ქალაქის განვითარებას მოხმარდება. გორის მსგავსად თვითმართველი ქალაქის სტატუსს კიდევ რამდენიმე ქალაქი მიიღებს, სადაც მოსახლეობის რაოდენობა 15000-ზე მეტი იქნება. თვითმართველი ქალაქების მიმდებარე სოფლებისგან კი თემები ჩამოყალიბდება, რომელთა საფუძველზე მუნიციპალიტეტების ფორმირება მოხდება. თვითმართველი ერთეულების მმართველი რგოლები არჩევით ფუნქციას შეიძენს. დღევანდელი შეხვედრის მიზანი არის შევხვდეთ გორის საზოგადოებას და გავაცნოთ ის ცვლილებები, რომელიც შედის თვითმართველობის შესახებ კანონმდებლობაში. და პირველ რიგში ეს ეხება თავად ქალაქ გორისათვის თვითმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭებას. ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი გორელებისათვის, იმიტომ წლების განმავლობაში ისინი ითხოვდნენ, რომ ქალაქის სტატუსი დაბრუნებოდა. ეს არის საშუალება იმისთვის, რომ ქალაქს ყავდეს თავისი არჩეული საკრებულო, მერი, ქონდეს ბიუჯეტი, ქონდეს ის ფუნქციები, რომლებსაც ის უზრუნველყოფს ამ ქალაქის განვითარებას, კონცენტრირებული იქნება იმ პრობლემებს, რომელიც მოქალაქეებს აქვს და ექნება გრძელვადიანი ხედვის ჩამოყალიბების საშუალება. ეს არის მოქალაქეების ჩართულობის ქალაქის განვითარებაში უპირველესი ინსტრუმენტი. ამის გარეშე წარმოუდგენელია ეს.